იმისათვის რომ ხვალინდელი დილა გათენდეს, დღევანდელი დღე უნდა დაღამდეს. მე გქვია შადრევანი, რომელიღაც წიგნის, რომელიღაც გვერდის გადაშისას იფეთქა უცებ შადრევანმა. ენა მრავალმა და ჟღულტულებდა იმ რომელიღაც გვერდის გადაფურცლამდე. შეხვედრა ადამიანში ორი წმინდა ფრინველიც ცოცხლობს. ერთი ზეცაში მიაპყრობს დილას, მეორე ლანდად მისდევს მას ღვებით, განათებულ დედამიწას. გასხოლის ხმა კი ვერ აღწევს მენას და ორი ფრინველი მკერდით ასკდება ერთი მეორეს. მანქანის მონოლოგი. დავარდი, ვიცანი და ეგრევე ვგლიჯე. ბევრი არც მიფიქრია. ამ მომენტს დიდხანს ველოდი და აჰა იგიც. სასიკვდილოდ არ დამიწყავს, მხოლოდ ფეხი მოვტეხე, ეგ არაფერი, მალე მორჩება. გაუგზავნელი წერილები. ახლოს მიდგა ფეგალებს. ისე მახსოვ ხარ. ეს იმას ნიშნავს, რომ წამიერად გიგონებ კიდეც. ეს იმას ნიშნავს, რომ წამიერად გინატრებ კიდეც. და თუ გინატრებ, ეს იმას ნიშნავს, რომ წამიერად მიყვარხარ კიდეც. და თუ მიყვარხარ, ეს იმას ნიშნავს, რომ წამიერად შენთან ვარ კიდეც. და თუ შენთან ვარ, მიფიქრეთ, რას ნიშნავს? მართალია. ეს იმას ნიშნავს, რომ წამიერად მომკვდარ ვარ კიდეც. კიდევ ერთ ლექსი მომთავაზე. ელიზაბეთ ენა ფოთოლი ქარში მოწრიალა. ნატურმორტი. თეთრი სარკმელი მოჩას მაღლა, ხოლო იქიდან იღრება ლურჯი ფერი, ისეთი მკვრივი და მშვიდი, რომ სურვილი გავს შეეხო ხელით. დაბლა ჭიქა დგას მაგიდაზე, ჭიქაში ვარდი შეცბუნებული. უფრო დაბლა კი ნატეხი პურის, რომელიც წერტილს უსვავს ამ ნახატს. აქცია არის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს წინ და აპროტესტებს ეკონომიკისა და მდგრადი სამინისტროს მიერ შემუშავებულ სტრატეგიულ განვითარებას, სადაც სიტყვა არის ნახსენები კულტურაზე. ამიტომ ვკითხულობ ბატონ გურამოდიშარიას ლექსებს, რომელიც არის ამჟამინდელი კულტურის მინისტრი და ამით მივუთითებთ იმას, რომ შემოქმედება, კულტურა არის მდგრადი განვითარების ერთ-ერთი საფუძველი და არ შეიძლება ქვეყნის მდგრადი განვითარება კულტურის გარეშე. პირველად მომიხდა ბატონ გურამის ტექსტებთან და პოეზიასთან შეხება და ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ეს ექსპრომტ რაღაც ტექსტებთან შეხება. მაგრამ ძალიან საინტერესოა ნებისმიერ მისი წიგნი, რაც ხელში მომხვდა და რაც ვიცი, რომ ძალიან ბევრი გამოვიდა, ყველა არის თარიღი აქვს 2013 წელი. და ძალიან საინტერესოა ჩემთვის ესეთი მასშტაბით თუ იბეჭდება სხვა რომელიმე ავტორის წიგნები კულტურის სამინისტროს დაფინანსებით, საკმაოდ სკელტანიანები, საკმაოდ ზვირიანები, როგორც ხედავთ, და თუ იბეჭდება, თან ითარგმნება ესეთი რაოდენობით, როგორც ბატონო გურამა ეს გააკეთა. ალბათ საინტერესო იყო მისთვის მინისტრობა მისი შემოქმედების გაზიარებისთვის რა ხალხისთვის. აქ რა შეიძლება ხა ამ აქციას ლევანჩიძეში? ხო, რა თქმა უნდა, რაღაც შეიძლება ფუნქცია ქონდეს და ცოტა ისაა, მაგრამ ძალიან უშუშურად ხო, საერთოდ ჩემ მეგობრებსაც ვეუბნები, ნებისმიერ ასპექტში არ აქვს ეს, არ აქვს ეს სანდრის შეიძლება ეს თუ არ აქვს ნებისმიერი საკითხი რაც არის, ყველაფერი რაღაც უკიდურეს აბსურდში გადადის და მე მგონი ერთადერთი აზრი მე რასაც ვხედავ აბსურდის სენი დიალოგია მათთან და მგონი ეს ფორმა ყველაზე უფრო მგონია დღევანდელ ჩვენს არსებულში. კულტურის სფერო მართლაც არის დამოუკიდებელი ეკონომიკის სფეროსგან, გავლენას ახდენს ვიღაცის ბიზნეს ინტერესები, ვისი კარგად ვერ გავარკვიეთ აქამდე. და მინისტრი და სამინისტროს უსტია, ეს არის ფაქტი, რომელიც რაღაც ინფორმაციას ფლობს, რაღაცას ვერ ფლობს, ვიღაც ექსპერტს ენდობა, ვიღაცას ვერ ენდობა, შემდგომ კულტურის მართველი ჩინოვნიკები ელოდებიან გუნდის და მთავრობის გადაწყვეტილებას, ამ დროს გვაგონდება პრემიერ-მინისტრმა, როგორ მიუთითა კულტურის მინისტრს, როგორ უნდა მოიქცეს ის და პირდაპირ მისცა ასე ვთქვათ დირექტივა, რომ საყდრისი არ არის მნიშვნელოვანი ძეგლი და მიეცეთ RMG Gold-ს მუშაობის უფლება. ერთი სიტყვით კულტურის სფერო არის თლიანად მართული სხვა სფეროების ჩინოვნიკებისაგან, რაც არის ძალიან რთული პრობლემა, კომპლექსური პრობლემა და
ფაქტია, რომ ბრძოლავან გავაგრძელოთ იმისთვის, რომ საქართველოს გადარჩეს და ზოგადად ეს სფერო უფრო თავისუფალი გახდეს.